მადლობელი ვარ ჩემი ბედის და იღვლის და იმის ისით კიდევ რატომ, იმიტომ რომ ბოლო რამოდენიმე წელი რაღაცნაირად უყვარდა ჩემთან ერთად ყოფნა, არ ვიცი რატომ. ამომივლიდა ხოლმე მანქანით და მიყავდი, მე იქვე ცხოვრობდი ახლოს ნუცუბიძის პლატოზე ლისის ტბასთან და მე მთხოვდა ხოლმე წამორა ვისეირნოთ ლისის ტბაზე და მე როგორც უარი რომ მეთქვა რატომღაც ამაზე და გამოვიდა. ვიჯექით 2-3 საათი ამ ლისის ტბაზე, ვტკბებოდით ლისის ტბის სილამაზით და საუბრობდით.